მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო ასე თემაზე: რთული ურთიერთობა. ნახოთ ერთი როგორ ხედავს წრიული ტარო თქვენს ურთიერთობას, რომელიც ცოტა იყოს რთულად ჩანს. თვითონ თქვენთვისაც და სხვის დასანახათაც. რთული ურთიერთობა. ნახოთ, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ხუთ პოზიციად. პირველი შეკითხვა იქნება: რა ხდება თქვენს ურთიერთობაში? ნახოთ, რა ხდება თქვენს ურთიერთობაში. მეორე: მთავარი პრობლემა. რა არის აი ეს მთავარი პრობლემა, რას ხედავს წრიული ტარო? მესამე: რა გაკავებთ თქვენ ერთად? რა არის აი ეს ღირსება, თუ ის მოვლენა, თუ ის ხასიათი, თუ აი რაც არის, რა გაკავებთ თქვენ ერთად? აი საერთო ინტერესი რა არის? მეოთხე: როგორ გაუმჯობესდება ურთიერთობა, თუ არის ამისი პერსპექტივა საერთოდ? ერთი წამით: პირველი, მეორე, ეს აქეთ და ესეც აქეთ. აი ესე უნდა ყოფილიყო. მეოთხე: როგორ გაუმჯობესდება თქვენი ურთიერთობა? მეოთხე, მეხუთე, არა უფრო სწორად, აი მეხუთე: როგორ გაუმჯობესდება თქვენი ურთიერთობა? და მეოთხე იყო: რა აკავებს თქვენს ურთიერთობას? აი ეს, ნუ პრინციპში ამოვიღეთ, უკვე ხუთივე არკანი აგერ არის. პირველი: რა ხდება თქვენს ურთიერთობაში? ნახოთ, რა ხდება თქვენს ურთიერთობაში. აქ არის ფიქრი, თუ როგორ იყოთ ერთად ან დაშორდეთ თუ არა. ორივე ფიქრობთ ამაზე: გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობაზე, გაუშვათ თუ არა თქვენი ურთიერთობიდან, გავიდეს თუ არა ამ ურთიერთობიდან. ის ცალკე ფიქრობს თქვენ, თქვენ ცალკე ფიქრობთ ამაზე და ეძებთ აი ამ გზებს. ნახეთ, ამ გზებს ეძებთ, როგორც დიოგენის ლამპარი, აი ისე, და ვცდილობთ, რომ ეს გზა, ეს გამოსავალი დაინახოთ. ძალიან ცოტა არის აი აქ რაღაცა მინიშნებები სამყაროდან, დახმარების ხელი, ასე ვთქვათ, სამყაროდან. ეს თქვენ თვითონ, თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ. მეორე: მთავარი პრობლემა. ნახოთ, რაში მდგომარეობ მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა ის არის, რომ ეს ადამიანი ზურგი დგას თქვენს მიმართ. აბა შეხედეთ, ნახეთ, ის მიზიდულობა აღარ არის, ის მუხტი აღარ არის. იმის მაგეროთ, რომ ასე ყოფილიყო, აი სამიანის კვერთხები არის ამოტრიალებული. ეს ნიშნავს, რომ ტოლვა, ინტერესი, მუხტი, სიყვარული, ეს ყველაფერი არის დასუსტებული. აი ასე რომ ყოფილიყო, იქნებოდა სულ სხვა, მაგრამ სამწუხაროდ არის ასე. აპირებდა ეს ადამიანი წასვლას და აღარ გამოდის. ის რაღაც შორგზაზე აპირებდა წასვლას. ჯერ ერთი აღარ წარმატება აქვს, რომელსაც გეგმავდა თავის კარიერაში, საქმიანობაში, ეს წარმატებაც აღარ აქვს, იმიტომ რომ წყალში ჩაუვარდა, ასე ვთქვათ, კოვზი და გაჩერებულია. არც ის არ გამოუვიდა, არც თქვენთან არ გამოზდის ურთიერთობა და შეჩერებულია, სტაგნაციური მდგომარეობაა. მესამე: რა გაკავებთ თქვენ ორივეს? რა გაკავებთ? თქვენ გაკავებთ, რა იცით, აი ეს პატარა სიყვარული რომ და ამაგი, რომელიც თქვენ შორის არის. ამაგი, მიჩევა, რაღაცა გარკვეული პერიოდი ერთად ყოფნა, აი ეს გაკავებთ თქვენ, სხვა არაფერი. და აგრეთვე ხანდახან იცის ხოლმე ამ პიროვნებამ რაღაცა პატივისცემა, პატარა საჩუქარი. და აი ასეთი რაღაცები, ასეთი პატარა ყურადღება თქვენ უკვე რაღაცნაირად გაფიქრებინებთ, რომ არ ღირს ამ ურთიერთობის დარღვევა და ამ პიროვნების მიტოვება, იმიტომ რომ ხანდახან რაღაც პატივისცემები არის. შემდეგ: მეოთხე, როგორ გაუმჯობესდება ეს ურთიერთობა და თუ არის ამის პერსპექტივა? დრო და დრო ეს ადამიანი იჩენს აგრესიას, სიბრაზეს, უფრო იჩენდა, ეხლა იმდენად აღარა. აბა ვნახოთ, ერთი, რამ დაასუსტა ეს ადამიანი, რატომ არის ასე დასუსტებული? ეს ადამიანი დაასუსტა იცით რამ, რომ აღარ გამოსდის ფინანსური საქმეები. ნახეთ, იყო დრო, რომ კარგად იყო, მაგრამ ეხლა ამოტრიალებულია. ფინანსური კეთილდღეობა, რომელიც ჰქონდა ამ პიროვნებას, აღარ არის ისეთი.
აღარ არის მისი სიძლიერე საერთოდ მისი სიძლიერე არის საერთოდ როგორ გითხრათ დასუსტებული. ეს არის მეოთხე, მეხუთე წყვილის ურთიერთობა უახლოვეს პერიოდში, უახლოვეს მომავალში. აი აქ შენს ესეთი სიტუაცია. ადრე თუ ეს პიროვნება იყო ძლიერი კარიერულად, მოდის დრო, როცა თქვენ უფრო ძლიერდებით. მონეტას იჭერთ ხელში და როგორც მონეტების დედოფალი ისე ჩანხართ. ვნახოთ როგორ ჩანს ეს თქვენი ურთიერთობა, აი თქვენი მხრიდან. თქვენი მხრიდან არის კი კითხვის ნიშნები, რომელიც დიალოგის გზით უნდა დაალაგდეს, წესით და რიგით. დიალოგი, ცივილიზებული, კულტურული დიალოგი, რომ დასხდეთ აი ესე მაგიდასთან და დაილაპარაკოთ ერთმანეთს. და კითხოთ რა ხდება ეხლა ჩვენი ურთიერთობა, რა ეტაპსია, რა გავიარეთ, რანი ვართ ეხლა და რა მოგველის, ხო? და საერთოდ გვინდა ერთად ყოფნა? შეეკითხეთ. ნუ მოგერიდებათ, თვალებში ჩახედეთ და შეეკითხეთ. და არ იქნება ურიგო თუ ტესტსაც ჩაატარებთ ამ ადამიანთან და კითხოთ, გინდა თუ არა ჩემთან სულ ყოფნა, რომ ვიყოთ სულ ერთად. იმიტომ რომ მე აღარ მინდა ასე ყოფნა, შენ არ ფიქრობ სერიოზულად დაოჯახებას, მე მინდა დაოჯახება, მე მინდა შვილი, მინდა კანონიერი ცოლი ვიყო. და რას ფიქრობ შენ? შეეკითხეთ. ეს იქნება ერთგვარი ტესტი მისთვის და დააკვირდით სახეზე, რა რეაქცია იქნება. თუ მას არ უნდა თქვენთან აი ეს სერიოზული ურთიერთობა, მას უცბად შეამჩნევთ. ანდა გეტყვით კარგი რა, რა ხელის მოწერა, რა ქორწილი ეყოფა რა. მაშინ ასეთ ადამიანთან დამიჯერეთ, შემოკარგოთ დრო, არ უნდა დაკარგოთ, უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან და დაიწყოთ ძებნა სხვისი. სხვა ადამიანი შემოუშვით თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ აბა, ქალბატონებო, თქვენთვის სხვა ადამიანის შემოშვება. კი ბატონო, აი ჩანს კიდევაც სხვა ადამიანი. სხვა ადამიანი, უფრო შემდგარი, უფრო ძლიერი, უფრო ფინანსურად უფრო ძლიერი. აი ამ ადამიანთან უფრო გააწყობთ რამეს, ვიდრე იმ წინასთან, რომელიც წარუმატებელი აღმოჩნდა სამწუხაროდ. ახალი პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოდის, აი კვერთხების მეფე. კვერთხების მეფეც თავისებური ხასიათებისა, მასაც სჭირდება ასე ვთქვათ კოჭების გორაობა, მაგრამ ამასთან უფრო შეიძლება საუბარი, რატო იცით? ამას არ აქვს პრობლემა ფინანსური, ეს ძლიერია. ძლიერი პიროვნება. ამასთან გექნებათ მარტო საუბარი, რაზე იცით? ურთიერთობაზე, ერთად ყოფნაზე, აი ამაზე, დაოჯახებაზე. მოგისმენთ? მოგისმენთ, ამასაც უნდა ოჯახის შექმნა, რატომ არა, ასეთ კაცსაც უნდა. იმიტომ ეს არის შემდგარი პიროვნება, არ არის პატარა ასაკის უკვე. ვნახოთ აბა, მას რა ელოდება, თქვენს პარტნიორს რა ელოდება. თქვენს პარტნიორს აქ ამოვიდა კოშკი. ისიც რა არის, წარუმატებლობა ელოდება. და თუ არ გინდათ რომ მასთან ერთად ეს წარუმატებლობა გაიზიაროთ, ამიტომ უნდა მონახოთ თქვენი გზა. დაულოცოთ გზა თქვენს პარტნიორს და გაუშვათ თავის გზაზე. ასეთი სიტუაცია. ეხლა მოდით ვნახოთ თქვენი მომავალი, უახლოვესი ერთი წელი. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეხლა ვინც მიყურებთ, რომ ზუსტად თქვენზე ასრულდება ეს სიტყვა სიტყვით ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს არის საჯარო. თქვენ ხართ ძალიან ბევრი, მე ვარ ერთი, ხო? უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს გაშლის შემთხვევაში. როცა პერსონალურად ერთი პერსონა დაჯდება მხოლოდ ჩემს წინაშე. როგორც შემკითხველი ისე. და თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. ასეთი მომსახურება, რა თქმა უნდა, ფასიანია. მიმდინარეობს ონლაინში ვიდეო თვალის საშუალებით. შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებართ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ. ან მოკლედ ასე. ეს არ დამითავრებია. ერთ წელიწადში როგორ გხედავთ თქვენ? თქვენი პირადი საკითხები ვნახოთ. აი ამ პიროვნებასთან, აი ამასთან. ამ პიროვნებასთან და სხვადასხვა მინდა გითხრათ, რომ მომავალში თქვენ ჩანხართ აი ასე, როგორც მონეტების დედოფალი ისე. და ნახეთ თქვენს გვერდით კიდევ ეს პიროვნება, აი ესე დავაყენოთ, აი კვერთხების მეფე. შვენიერი წყვილია, ხო? დამეთანხმებით ალბათ. ნახოთ ერთ წელიწადში, აი ამ ორ ადამიანზე, მოდით ეს გამოვიტანოთ, ასე ცალკე დანარჩენს ავიღებ ეხლა მარკანებს და სულ ცალკე დავსვავ შეკითხვას.
თქვენდა ის. Თქვენდა ის, ვნახოთ ერთ წელიწადში ახალ პარტნიორზე ვამბობ, მეორე პარტნიორზე, მომავლის პარტნიორზე. Ერთ წელიწადში როგორ ხედავთ თქვენს მომავალს, თქვენს ერთობას, თქვენს ერთად ყოფნას? Ნახოთ. Თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი. ყველანაირი მარცხი, რაც იყო მის მხარეს თუ თქვენს მხარეს, სუსტდება და გადადის წარსულში. Საკურთხეველი ჩანს, გაჩვენოთ? Აი მომავლის თემა. საკურთხეველი, დაოჯახება. დაოჯახება, რაც ძალიან მიხარია. Იმიტომ რომ თქვენ რო გიხარიათ, მეც მიხარია. კარგი ინფორმაცია. Აი ესე გამოიყურება ეს ინფორმაცია, ჩემო მეგობრებო. აი. საკურთხეველი, თქვენ აქეთ, ის კიდევ აქეთ. შედგა ესეთი პროგრამა, შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ, რომ ეს პროგრამა იყოს გზამკვლევი თქვენი მომავლისა. აი ესე. დასკრინეთ, შეინახეთ მობილურებში. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციო თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ტაროს ძალიან უყვარს მადლობების გადახდა. Რაც შეეხება კიდევ გიმეორებთ ჩემთან პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343 599 577 343. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.